საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet. მოგესალმებით. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ბაშებშავლას ერთ-ერთ საყვარელ თემაზე, პიროვნებისა და საზოგადოების ურთიერთობაზე. ოღონდ განსხვავებული რაკურსით, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენი საუბრის თემა იქნება გველისმჭამელი მინდიას დამოკიდებულება სოფელთან. რამდენადაც, ასე იგი, ეს თემა ვიცით, რომ განხილული აქვს ვაჟას სხვადასხვა პოემებში. ყველაზე ნაცნობი თქვენთვის იქნება ალბათ ალუდა ქეთელაური, სადაც ალუდა ქეთელაური უპირისპირდება შატილიონთა თემს მოპოვებული ჭეშმარიტების გამო. მეორე ნაწარმოები სტუმარ მასპინძელია, სადაც ჯოყოლა და აღაზა უპირისპირდებიან თემს. და აი ეს არის გველისმჭამელი, სადაც პიროვნება, თვითონ პიროვნება, მინდია სრულიად განსხვავებული არის ალუდა ქეთელაურისგან, ჯოყოლასგან და აღაზასგან. მინდია არის არაჩვეულებრივი პიროვნება, მის არაჩვეულებრივობას განაპირობებს ის ზებუნებრივი ცოდნა, რომელზედაც ჩვენ უკვე გვქონდა საუბარი. ის არის მფლობელი ისეთი ცოდნისა, რომელიც ადამიანთაგან არავის არ მისცემია არასდროს. და მოდი ამის შესახებ ვაჟა-ფშაველა მეორე და მესამე თავში გვევნება. მის უჩვეულობას გასაგებია ერთი, რომ გამეცნიერდა გლეხი, გველისჭამით ეზიარა რაღაცა ხთონურ მიწისქვეშა სიბრძნეს, დიდ სიბრძნეს ეზიარა. ბუნება მას თავისი გულისა და გონების კარი გაუღო, შეახედა ისეთ სივრცესა და ისეთ საიდუმლოში, რომელიც არც ერთი ადამიანისგან აქამდე გახსნილი არ ყოფილა. ეს ყველაფერი გასაგებია, მაგრამ აი როგორ ცნაურდებოდა, როგორ ცხადდებოდა ეს ცოდნა და ეს სიბრძნე რეალურ ცხოვრებაში, აი როგორ იქცეოდა მინდია. და ამას დაუთმო ვაჟა-ფშაველა მეორე და მესამე თავი, სადაც გვაჩვენა მინდიას ეს სწორედ განსაკუთრებულობა. მოდი დავაკვირდეთ, როგორ იქცევა მინდია გაზაფხულზე და როგორ ექცევა მას ბუნება. გაზაფხულდებოდა თუ არა, ამოვიდოდა მიწიდან მწვანე და მოეფინებოდა ყველაფერს ყვავილები, გაცოცხლდებოდა ბუნება, ყველა ხალისით ეგებებოდა მინდიას. და აქ არის რაღაც ტრიუმფალური სვლა მინდიასი ბუნებაში, როცა მიდის და ყოველი მცენარე, რომელიც კი მას შეამჩნევს, ვაშას ეძახის, ესალმება, უხარია მისი დანახო, გამოხატავს სიყვარულს მინდიას მიმართ. აი მინდია ამ დროს ყველას იალერსება და ეფერება. და აქ, აი ამ საერთო სალამქალამში, ამ საერთო სიხარულში, ამ ჰარმონიაში, რაშიც მინდია იმყოფება, იკვეთება აი ბუნების ორმაგი დამოკიდებულება. მოდით მივხედოთ ჯერ პირველად სცენარებს, რომლებიც მინდიას თავაზობენ საკუთარ თავს. აი პირდაპირი მნიშვნელობით თავაზობენ საკუთარ თავს. მათ უნდათ, რომ საკუთარი სხეულით, მცენარეული სხეულით იყვნენ ადამიანის მკურნალნი. ამიტომ მეუბნებიან ასეთ ფრაზას, რომ აი მე ამის წამალი ვარ, მე იმის წამალი ვარ. მინდია თუ კი ჩემ მე დამადებ დაჭრილს, ის იმ წუთშივე განიკურნება, მკვდარიც რო იყოს გაცოცხლდება. და მინდიას ეს ბუნების ძღვენი, ბუნების მთელი ეს საჩუქარი მოაქვს შინ ბედნიერს, იმიტომ რომ ეს არის ის ძღვენი, რომელიც ბუნებამ თვითონ გაიღო საკუთარი ნებით ადამიანის გადასარჩენად, ადამიანის განსაკურნელად. აქ ჩანს ბუნების უნარი, რომ იყოს თავშეწირული, ნებით თავგანწირული ადამიანის გადასარჩენად, ადამიანის გასაჯანსაღებლად. მაგრამ სამაგეროდ არსებობს აი მეორე ნაწილი ამ ბუნებისა, მაგალითად ხე. პირდაპირ გვევნება ვაჟა, სულ სხვა ზნე აქვთო უკვე ხეებს, დიდ ხეებს. ეს იქნება წიფელი, იქნება ვერხვი, იქნება თუ ჭადარი იქნება, იმიტომ რომ როგორც კი მინდია აი ამ დიდ ხეს მიახლება, ისინი კონესას იწყებენ. აი მათ და უცბად იბადება ერთგვარი წინააღმდეგობრივი განცდა, როგორ თუ კი დანარჩენ ბუნებას, მცენარეულ საფარს სურვილი აქვს, რომ ადამიანის საზრდო იყოს, ადამიანის მარგებელი იყოს. ესე იგი რა, აი ამ ხეებს არ უნდათ რომ ადამიანს ემსახურებოდნენ? აბა, ესე იგი რატომ არის ეს ყველაფერი ასე ჰარმონიული? რატომ არიან შეხმატკბილებული მინდიასთან მაშინ? და აი აქ რაღაც შეიძლება უკვე ჩვენ დავფიქრდეთ და ცოტა ფანტაზიაც გავაღვიძოთ. იქნება ხე იმიტომ კნესის, რომ ის ცოცხალია. მინდია გვევნება, რომ ხეები ცოცხალნი არიან, ისინი ადამიანებით კნესიან, მათი
და დანარჩენს ოპოზიციას ეუქადაგებს და ეუბნება, რომ მათი მოკვლა ისეთივე ცოდვა, როგორი დიდი ცოდვაც არის ადამიანის მოკვლა. ესე იგი, ხის მოჭრას მინდია უთანაბრებს ადამიანის სიკვდილს. და მოდი დავდოთ ეს აზრი ალბათ, აი რატომ მოიფიქრეთ, აბა რატომ შეიძლება მცენარეს თავი არ ემეტებოდეს ესე ადვილად მოსაკლავად? რატომ არის, რომ მცენარეების თავაზობენ ადამიანს, აი დიდი ხეების თავაზობენ ადამიანს გასათბობად და სარგოდ, თავის უკვე უვარგის, უკვე მკვდარ ნაწილებს, ანუ წიწკებს, ტოტებს, გადაჭრილ ჯოყრებს, ანუ რასაც უკვე გაცოცხლებას, სიცოცხლის წარმოქმნა არ შეუძლიათ. იქნებ იმიტომ, რომ აი მე ერთ-ერთ ვერსიას გაწვდით ამაში და მინდა რომ თქვენ თანამონაწილენი იყვნეთ. იქნებ იმიტომ, რომ ხე ყველაზე მძლავრი ფილტვებია დედამიწისა, რომელიც ჰაერით კვებავს და იქნებ ის თავისი სიცოცხლით უფრო მეტად ემსახურება ადამიანს და ეწირება და ხელს უწყობს ადამიანის სიცოცხლეს, ვიდრე თავისი მოკვლითა და მაგალითად ადამიანის გათბობით. კიდევ ერთხელ გეუბნებით, აქ რა თქმა უნდა ერთ მნიშვნელოვანი პასუხი არ შეიძლება იყოს და ამიტომ გთხოვთ, რომ დაფიქრდეთ და თქვენს გქონდეთ აი თქვენი დამოკიდებულება და თქვენი ვერსია ამასთან დაკავშირებით. მეორე სურათი, მესამე თავში მეორე სურათი აღწერილი არის ვაჟა როგორ მკის. აი ეს უკვე არის ისეთი ناقოფი, უკვე ناقოფიერი მიწა, რომელიც მწიფია, თავთავი რომელიც მწიფია და რომელიც უნდა გახდეს ადამიანის საზრდო, ანუ უნდა იქცეს პურად არსობისა. და ხედავთ ჩვენ, რომ აი მინდია სრულიად გიჟს ჰგავს, აი ამ გახელებულია ყანაში მკის დროს, იმიტომ რომ ხან აქეთ დახტის, ხან იქით დახტის, თვითონვე სთელავს იმ თავთავებს, რომლებიც მას რაღაცას ეხოცებიან. და გარედან მხილველი, რომელიც ამას თავის მიწიერი ჩვეულებრივი თვალთახედვით უყურებს, ვერ აღიქვამს, რასაკეთებს მინდია. ეს არ არის გონიერი ადამიანის მოქმედება. და როცა შეეკითხებიან, რა შეჭადიო, მინდია პასუხობს, რომ თქვენ არ იცით, როგორ მეხვეწებიან ეს თავთავები, არა მე მომჭერი მინდიავ და არა მე მომჭერიო, იმიტომ რომ მათ სეტყვისა ეშინიათ. რაიციან ბეჩავებმა, მინდია სიტყვას, რაიციან ბეჩავებმა, რომ ადამიანს უფრო დიდი ზიანის მიყენება შეუძლია ვიდრე სეტყვასო. მაგრამ ნახეთ რა დიდი სიბრძნე ამაში ჩადებული. პურად ქცეულს, აი ამ თავთავს უკვე ნაყოფსავსე თავთავს, უნდა რომ მსხვერპლი იყოს ადამიანის, უნდა რომ საზრდო გახდეს ადამიანის. ანუ ესაც არის ნებით მსხვერპლად თავშეწირვა, ნებით ეწირება თავთავის ადამიანს. ესე იგი, მოდით დავასკვნათ ერთი რამე. მინდია მისწვდა იმ საიდუმლოს, რომ მთელი ბუნება მზად არის იყოს ადამიანის მოსახმარებელი, იყოს ადამიანის გასაჯანსაღებელი, იყოს ადამიანის სიცოცხლის წყარო და ადამიანის არსებობის წყარო. ამიტომ ბუნება ამ შემთხვევაში თავისი შეგნებით და მოვალეობით, თავისი ღვთაებრივი მისიის შესასრულებლად თითქოს ადამიანზე უფრო მაღლა დგას. აი ამ სიბრძნეს წვდება მინდია და ცდილობს, რომ მიეხმაროს ბუნებას თავისი ამ მისიის აღსრულებაში. და თან იწყებს ამის განვრცობას ხალხში. გასაგი მინდია ტრაგიკულია და არ მინდა ეს სიტყვა ვიხმარო, მაგრამ აი უბედურია იმ თავისი ცოდნის გამო. აი რატომ ამბობ ხა ამ სიტყვას, ასეთი კონტექსტი იცით, რომ ესე იგი მინდიას გამორჩეულობა ქმნის მინდიას დაპირისპირების საბაბს საზოგადოებასთან, იმიტომ რომ ადამიანები როცა მას უყურებენ, აი წარმოიდგინეთ, ეს არის უკვე თემი, ჩვენთვის კარგად ნაცნობი ტერმინი ვაჟას, იმიტომ რომ ის საზოგადოების სიტყვა საზოგადოების ნაცვლად ხშირად სწორედ თემში ატრიალებს ამ ამბავს და საზოგადოებას სწორედ თემად წარმოგვიდგენს. ესე იგი, რომელსაც თავისი რჯული აქვს, თავისი ცხოვრების წესი აქვს, თავისი ადათები აქვს, ეს მეორე საკითხავია, ის წესები, ცხოვრების ის წესები მართებულია თუ არა, ჭეშმარიტია თუ არა. მთავარი ის არის, რომ მას აქვს თავისი წესრიგი, რითაც ის საუკუნეობით ცხოვრობს. ანუ მამა-პაპიდან მოყოლებული. და აი დავაკვირდეთ მეოთხე თავში უკვე როგორ აღწერს ვაჟა, სწორედ აი მეოთხე თავი ეძღვნება მინდიას დაპირისპირება სწორედ საზოგადოებასთან, რომელიც ხვათაშორის მინდიას სულ არ აინტერესებს. ანუ მინდია არ არის ამ დროს ქმედითი, მინდია მხოლოდ და მხოლოდ ცდილობს საზოგადოების შეცვლას და მისი ცხოვრების წესის შეცვლას სიტყვით, ქადაგებით. და თუ კი ამ შედეგს ვერ მიაღწევს, თითქოს ის ამის არ იბრძვის, ანუ ის აქტიურად არ იბრძვის თავისი ცოდნის გასავრცელებლად ხალხში და რაღაცა გარკვეული შედეგების მისაღებად. პასიური პერსონაჟია. ის ასეთ
მეოთხე თავი იწყება ასე. არის დღეობა, არის ხატობა, შეკრებილია ხალხი, ღრეობენ, საუბრობენ. ზოგი თავის თავგადასავალს ყვება, ზოგი სხვის თავგადასავალს ყვება, ბრძოლის ამბებს ყვებიან და ამ ბრძოლის ამბებში გმირებსაც მოიხსენიებენ. ესე იგი, მოდით დავაკვირდეთ, როგორია ეს საზოგადოება? რა პრინციპზეა აგებული მათი ცხოვრების წესი? ეს არის მებრძოლი თუ მიუყვებით, რადგან გმირობის ამბებს ყვებიან, კაიყმის ამბებს ყვებიან, რადგან ისინი გმირს და ქვეყნისთვის თავდადებულ ადამიანს თავის იდეალად სახავენ, აი მაშასა და ესეთი საზოგადოება არის უფრო მეომარი საზოგადოება, მებრძოლი საზოგადოება. მათი ეთიკური, ზნეობრივი ნორმები სწორედ აი ამ ბრძოლის უნარიანობაზეა დაფუძნებული და გადარჩენაზე არის ორიენტირებული, როგორმე დანარჩენ მსოფლიოში, დანარჩენ საზოგადოებაში, დანარჩენ სამყაროში, რომელსაც ისინი იცნობენ, გადარჩნენ როგორც თვითმყოფადი ეროვნული რაღაცა, ეროვნული თუ არა რაღაცა ტომობრივი ვინაობა. აი ან თუ რა თქმა უნდა განვაზოგადებთ საკითხს, როგორც ეროვნული ვინაობა შეინარჩუნონ თავისებურებანი. აი სწორედ ამ დროს ისინი ჩამოაგდებენ საუბარს გოლის მჭამელი მინდიას ცოდნაზე და პირდაპირ დასვამენ კითხვას, განა შეიძლება რომ ადამიანს ესეთი ცოდნა ჰქონდეს? ეს არ არის მარტო თემის და ამით უმეტეს ამ თემის ერთ-ერთი წევრის ჩალხია საკითხავი. ჩვენ როგორც ხედავთ, ვიცით რომ ამ დიალოგში, ამ მსჯელობაში შემოდის სწორედ ჩალხია. ის არგუმენტირებულად უპირისპირდება, თავისი არგუმენტები მოხავს და ისე უპირისპირდება მინდიასეულ ცხოვრების წესს და ცდილობს რომ აი დაიჯეროს, საზოგადოება დააჯეროს, რომ მინდია სიმართლეს კი არ იძახის, მინდია ცრუობს, მინდია ტყუის და მინდია ტყუილს გადაგებს მათაც. მოდი დავაკვირდეთ ჩალხი ეს მსჯელობას, როგორ მსჯელობს ჩალხია და ან რა არგუმენტები მოხავს. პირველი, რასაც ის ამბობს, ეს არის ესეთი ფრაზა, რომ გან ჩვენ ენა არა გვაქვს, ჩვენ ხომ საუბრობთ, ჩვენ ხომ ყურნი, ყური გვასხია, ჩვენ ხომ ვისმენთ ყველაფერს. რატომ არის, რომ ის, რაც მინდიასთვის გასაგებია, ჩვენთვის გასაგები არ არის? ეხლა ამას მარტო ჩალხია კი განაჩალხიასთვის რჩება ეს ცოდნა მიუწვდომელი და შეუმეცნებელი, ჩვენთვისაც მკითხველისთვისაც ასეა. ჩვენ ხო ვუფიქრდებით ამას და გვგონია ვაჟას მიუყვებით და ამ პოემის კითხვას ვაგრძელებთ, იმიტომ რომ თითქოს იმიტომ რომ აი გვაინტერესებს ეს ყველაფერი როგორ დასრულდება, თორემ მე რაღაც ჩვენ როგორც ლიტერატურულ მასალას ესე აღვგომთ და არ გვეფიქრია რომ აი რეალობაში შეიძლება თუ არ არსებობდეს ესეთი ადამიანი, რომელსაც ბუნების ენა ესმის, რომელსაც ბუნების საიდუმლოს სწუდება და რაღაცით განსაკუთრებული პერსონაჟი და განსაკუთრებული ვინაობა. და აი სწორედ მკითხველის თუ ჩალხიას თუ თემის გასაგონად კიდევ ესეთი არგუმენტები მოდის. ეს ჩვენ, მოდით ასე აღვიქვათ, ჩალხია საუბრობს ჩვენი ენითაც, ეს ჩვენი არგუმენტებიც იქნებოდა. მაგალითად, მეორე არგუმენტი პირველზე უფრო ძლიერია. ეს არის რა? ასეთ ფრაზას ამბობს ჩალხია, რომ ჩვენ ვიცით, რომ კარგი, დავეთახმოთ მოდი მინდიას, რომ ცოდვა არის თუკი ხეს მოჭრი და ნადირს მოკლავ. მაგრამ განა ამაზე უფრო დიდი ცოდვა ადამიანის მოკვლა არ არის? და ჩალხიას ბრძოლის სურათები აგონდება, სადაც მინდია ერთ და ორ ადამიანს კი არ კლავს, არამედ მოკლული ადამიანების გორას აყენებს და მტერს მასთან შებრძოლებისაც კი ეშინია. ამბობს, მაშინ თუ მისთვის ხის მოჭრა ცოდვა, რატომ არ არის ცოდვა ამ ადამიანთან დახოცვა? ამეთახმებით, რომ ამაში რაღაცა გარკვეული სერიოზული არგუმენტი და ლოგიკა არის ამ ყველაფერში. და ესე იგი ამბობს, მე ბოლოს უკვე ხალხიც, როგორც ბრბოდქცეული ხალხი ჩალხიას ხმას აუბამს და პირდაპირ ისინიც ესეთივე შეტევაზე გადმოდიან მინდიას მიმართ და იტყვიან, რომ არა, მინდია ცრუობს, მინდია ბოდავს, მინდია გვასწავლის ცუდ რამეს, არა და კარგისგან მე ჩვენ ველოდებით მხოლოდ და მხოლოდ ხსნას და ველოდებით იმას, რომ ესე იგი ის კარგ რამეს გვასწავლის, დაგვიცავს და არ დაგუღობავს. და ეგ პირველად გაიჟღერა ესეთმა ფრაზამ, ცოტა წინასწარმეტყველურმა მომენტმა, რომ ესე იგი კარგისგან ჩვენ ველოდებით არა არევდარევას და აღრევას, არამედ ველოდებით სწორედ მათგან დაცვას. ახლა დაუკვირდით ესეთი ასეთ რამეს. ამ დროს მინდიას მოუტრიალდებიან, ჰკითხავენ, აბა შენ როგორ დაიცავ თავსა? და მინდია იყურება,
ფრინველებისკენ და მისი არანაირი ლოგიკური არგუმენტი მას არ გააჩნია. მთელი ქმედება არის ერთადერთი რამ მინდია აუხსნის იქ შეკრებილ საზოგადოებას, რომ აი ეს ორი ჩიტი, რომელიც ხეზეა ჩამოსხდარი, საუბრობენ, ერთ-ერთი აუწყებს მეორეს, რომ მისი შვილები დაიხოცნენ და ეს შვილმკვდარი დედა, როგორც ჩვეულებრივი, ალბათ შვილმკვდარი დედა, რომელიც ამ ტკივილს ძნელად თუ გაუძლებს, ის ხიდან ჩამოვარდება და მოკვდება. და მინდია ბუნების აი ამ ერთ რაღაცა ამბავს, რომელიც ძალიან გაპირობნებულია და ადამიანური და ადამიანისთვის გასაგები ტკივილია, განდობს საზოგადოებას და საზოგადოება ვერ გადაწყვეტს. მინდია, რასაც ამბობს, ეს ყველაფერი არის ნამდვილი თუ არ დაიჯერონ, თუ არ დაიჯერონ. რატომ ეხლა და ნახეთ რა არაჩვეულებრივი ფრაზითა ასრულებს ამ თავს. გულით ნაგრძნობს ხევსურნი ვეღარშველიან გონებით. ესე იგი, და ეს ჩვენი გონებისთვისაც მიუწვდომელია, ეს ჩვენი გონებისთვისაც დაფარულია ეს უნიკალური სიბრძნე და მინდი ასეული ცოდნა. მაგრამ მოდი ასე ვთქვათ, აი ამ დაპირისპირებაში, ხა ჩვენ წეღან მაგალითად მოიყვანეთ აუდა კეთელაური სტომარ მასპინძელი, ვიცით ორივე პოემის სიუჟეტი და განვითარება და ალბათ ისიც ვიცით, რომ ალუდამ სიმართლემ გამოიმარჯვა თემის სიმართლეზე. გამოიმარჯვა იმიტომ, რომ ალუდას უფრო აღმატებული ცოდნა მიეცა, ჭეშმარიტებას უფრო მეტად მისწუდა და მისთვის უკვე აღარ იყო ტრაგიკული აი ამ თემისგან მოწყვეტა. არც ჯოყოლასთვის და აღაზასთვის არ არის თავისი ნაცნობი თემის დატოვება და საიქიოში გადასვლა და თავის გაწირვა მოპოვებული ცოდნის გამო, იმიტომ რომ ისინიც მიხვდნენ, რომ რაც იგრძნეს და რაც განახორციელეს, ის თემის სიმართლეზე მაღლა იდგა. მაგრამ აი როცა ჩვენ ასეთ ეპიზოდს ვკითხოთ, ხედავთ, რომ მინდია აუცილებლად დაიღუპება, მინდია ტრაგიკული პერსონაჟი გახლავთ, იმიტომ რომ და მისი ტრაგიზმის საფუძველი არის არა იმაში, რომ ის მხოლოდ აი რაღაცა როგორ გითხრათ, ის რომ მეორე ვერ განახორციელებს ან ვერ შეინარჩუნებს, არა, მისი ტრაგიზმი იწყება ზუსტად მაშინ, როდესაც ის ამ ცოდნას შეიძენს და ადამიანებისაგან სრულიად განსხვავებული აღმოჩნდება. ეს არ არის უბრალოდ ჭეშმარიტება, ეს არის ცოდნა უფლისაგან დაშვებული მადლი, რომლის ზიდვაც ვერ შეძლო უბრალოდ მინდია. აუცილებლად დადგება ჩვენთვის ესეთი საკითხი, რომ როგორი პერსონაჟია მინდია, ტრაგიკული პერსონაჟია, ცოდვილი ადამიანია, რადგან თუ ცოდვილი ადამიანი, იმიტომ რომ მინდიამ თავი მოიკლა, თავიდანაც თვითმკვლელობის სურვილით იწყებს ის რაღაც აი ამ სიბრძნესთან მიახლებას და ბოლოსაც ჩვენ ვიცით, რომ ის ვერ გაუძლებს იმ საშინელ სიმძიმეს ტვირთის, ასე გახსოვთ თქვენ ალბათ, რომ ბრძოლის ველზე, რადგან მინდია ვერ შეასრულებს თავის თავდაპირველ მისიას, ვერ იქნება კარგი წინამძღოლი და ესე იგი ვერ ურჩევს ისეთ რჩევას ლაშქარს, რომ მათ გამარჯვება, ისინი გამარჯვებამდე მიიყვანოს. აი ამის გამო მინდია, ამ დიდი პასუხისგებლობის გამო მინდია თავს იკლავს, სწორედ იმის გამო, რომ უღალატა თავის ცოდნას, უღალატა უფალს, რაღაცა ვერ შეძლო ამ დიდი ტვირთის ტარება, ვერ გაუფრთხილდა აი ამ ქვეყანასა და ხალხს, რომელიც მისი სწორედ მის გამო ცეცხლის ალში გაეხვია და დაიღუპა და აქ თითქოს და რაღაც სურათი არის წუთი სოფლის დაღუპვისა, მთელი სამყაროს დაღუპვისა, იმიტომ რომ იღუპება არა მარტო მინდია, მინდია თავს იკლავს, მაგრამ იღუპება სოფელი, ცეცხლის ალში ეხვევა სოფელი. მზია სიზმარსაც თუ მივაშველებთ დელგმასა და ნიაღვარს მიაქვს მზია თავისი შვილებიანად, სოფელი თავიდან და მინდიაც კი. ამიტომ ეს არის თითქოს წუთი სოფლის დასამარება, წუთი სოფლის აღგვა პირისაგან მიწისა, სწორედ აი რის გამო და აი ძალიან საინტერესოა, მინდიას გამო თუ იმის გამო, რომ საზოგადოება ვერ ახერხებს იმაზე უფრო მეტი სიბრძნით იცხოვროს, ვიდრე ცხოვრობს. და აი მოდით ასე ვთქვათ, მინდია ჩემი აზრით და გიტოვებთ აბსოლუტურად თავისუფალ ასპარეს იმისათვის, რომ თქვენც მოძებნოთ ეს პასუხი. რაში, რით გამოიხატება მინდიას ტრაგიზმი? მინდიამ ვერ შე ჩემი აზრით მინდიამ ვერ შეძლო ღვთისგან მინიჭებული სიმძიმის ტვირთის ტარება. ჩემი აზრით მინდია უნებისყოფო ადამიანი იყო, რომელმაც ესე იგი თვითმკვლელობის სურვილი დაიწყო და დაასრულა, სწორედ იმიტომ რომ მას ძალა არ ეყო იმ დიდი მისიის აღსასრულებლად, რომელიც მას უფალმა მისცა. გმადლობთ ყურადღებისათვის.